მთავრობის სტრუქტურული რეორგანიზაციის შესახებ კანონპროექტის განხილვა პარლამენტში გრძელდება. ეგრეთ წოდებული მცირე მთავრობის საკანონმდებლო ინიციატივას მთავრობა დაჩქარებული წესით განიხილავს. ცვლილებების თანახმად სამინისტროების რაოდენობა 14-დან 10-მდე შემცირდა. ასევე იქნება ერთი სახელმწიფო მინისტრის აპარატი. შედეგად ხელისუფლებაში მცირე და ეფექტიანი მთავრობის ფორმირებაზე ამახვილებენ ყურადღებას. ოპოზიციაში კი სამინისტროების რაოდენობის ფორმალურ კლებაზე საუბრობენ. ინტენსიური მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, რასაც ქვია სამთავრობო სტრუქტურის ცვლილებები. Და კიდევ ერთხელ და არა ერთხელ კიდევ მოგვიწევს ამ თემაზე საუბარი. სამოქალაქო თანხმობის თემის გაძლიერება არის საგანგებო მნიშვნელობის და მე თანხმობთ ყველა ამას. ბევრი რამ არის გაკეთებული, უამრავია კიდევ გასაკეთებელი და რასაკვირველია შერიგების და სამოქალაქო თანხმობის სახელმწიფო მინისტრის აპარატთან გაერთიანება რელიგიური საბჭოში არის ის, რაც დღეს ჭირდება აი ამ მიმართულების გაძლიერებას. ბახტაძეს არ წარმოუდგენია კონკრეტული ფურცელზე დაწერილი გეგმა, სად შეიკვეცება ბიუჯეტი იმისათვის, რომ თანხები 100 მილიონი იქნება თუ ეს 200 მილიონი მიმართული იქნას ქვეყნის და მოქალაქებისათვის საჭირო საქმეზე. 100 და 200 მილიონი არ არის თანხა, რაც შეიძლება არსებული ბიუჯეტიდან დაიზოგოს. ბიუჯეტში არის გაცილებით მეტი რესურსი იმისათვის, რომ ერთის მხრივ გადასახადები შემცირდეს და მეორეს მხრივ წელსვე პენსია და სოციალური გასაცემელი გაიზარდეს.